უპირველეს ყოვლისა, რაც დაგვემართა ამ დღეებში, ეს არის უდიდესი ტრაგედია, ენით გამოუთქმელი, სული შემძრველი და მე უსამძიმრებ მთელ საქართველოს, უსამძიმრებ გარდაცვლილთა ოჯახებს. ეს არის ტრაგედია, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, ჩვენ ქალაქი და საქართველო უკვე ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ვცხოვრობთ და ქმედითი ცვლილებების განხორციელება არ ხდება. ხდება სისტემურად ქალაქების დანგრევა. არაერთხელ ვითხოვეთ დახმარებები ცენტრალური ხელისუფლებიდან, პარლამენტიდან, ადგილობრივი ხელისუფლებიდან, მაგრამ ჩვენი ხმა არის ღაღადი მათთვის და რეალური ცვლილებები ამას არ მოყოლია. დღეს მთელი ქალაქი გარდა იმისა, რომ გლოვობს, ასევე წუხს იმაზეც და შიშობს იმაზეც, რომ ხვალი იგივე უბედურება შეიძლება და მას დაემართოს ან მის მახლობელს, ან მის მეზობლად. პანიკაშია მთელი ქალაქი და ეს არ იქნება გადაჭარბებული, თუ ვიტყვით, რომ შიში აქვთ, რომ ხვალაც მათთან მოენგრევაც სახლი თავზე. არა გვაქვს ზოგადად დარეგულირებული სამშენებლო პოლიტიკა, არ არის საბინაო პოლიტიკა, გვაქვს გაცემული ესა თუ ის ნებართვები სამშენებლო. ხედავთ ჩვენ როგორ არის მაგალითად ხუთსართულიანი სახლი, როგორ იქცევა ერთ დღეში 8-სართულიანად, მეტრო აივნის ნაცვლად 3 მეტრო, ხედავთ ლოჯები როგორ არის გამოშენებული სხვადასხვა სახლებზე და მთლიანობაში ეს არის აბსოლუტური ურბანული კოლაფსი, რაც ამ ქალაქში აქვს და ფაქტიურად ვექცევით მთელი ქალაქი ბეტონში და ვექცევით მთელი ქალაქი ნანგრევებში. ამ კონკრეტულმა ტრაგედიამ მაინც გვასწავლოს ჭკუა და გავაკეთოთ რაიმე ქმედითი ცვლილებები, როგორც სისტემურად, ასევე ჩვენს პირად მენტალობაშიც, იმიტომ რომ მე ვერ ვიტყვი, რომ მოქალაქეები არ ვცოდავთ. ვცოდავთ ჩვენ მოქალაქეები, იმიტომ რომ არ კმაყოფილებით იმით, რაც გვაქვს, გვინდება ხუთსართულიან სახლებზე ლიფტების მიშენება, მანსარდების დაშენება. მე მესმის, რომ ყველა ისწრაფვი საკუთარი კომფორტისკენ და უკეთესი ცხოვრებისკენ, მაგრამ არა ჩვენი სიცოცხლის ხარჯზე.